გასააძემ შენობის დაწყებისთვის აუცილებელი პროცედურები გამარტივებულია მთავრობის დადგენილებით, რომელიც უკვე შევიდა ძალაში. ინვესტორებს შენობების ნებართვის მოპოვება დაჩქარებული წესით შეეძლება. გამარტივებული რეგულაცია კი მილსადენების, გვირაობებისა და საბაგირო გზების მშენებლობასაც შეეხება. დადგენილებაში ამ ობიექტების დამატების გამო არასამთავრობო ორგანიზაციები ცვლილებებს ორ კონკრეტულ მსხვილ პროექტს უკავშირებენ, რომლის განხორციელებასაც ხელისუფლება გეგმავს. პირდაპირ ურტყავს ამ ევროკავშირის დირექტივას და ზოგადად ამ ასოცირების ხელშეკრულებას. გარემოს დაცვითი ორგანიზაციები ევროკავშირის სტანდარტებთან შეუსაბამოს მთავრობის მიერ უკვე დამტკიცებულ ცვლილებებს უწოდებენ, რომელიც მშენებლობის ნებართვის გაცემას უკავშირდება. მათი განცხადებით, რეგულაციები მარტივდება ისე, რომ მშენებლობის დაწყება ინვესტორს გარემოზე ზემოქმედების შეფასებისა და ექსპერტიზის გარეშეც შეეძლება. ჩვენ გვახსოვს კიდევ ძველ ხელისუფლებაში ძალიან ბევრი აი ესეთი მშენებლობის დაწყება. არც თუ ისე ცოტასი. საფრთხე ძალიან დიდია, მით უმეტეს როცა ჩვენ ახლა არ გამოვიცხოთ, ისევე ხუდონზე იყოს საუბარი. სხვადასხვა პროექტები გარემოზე ზემოქმედების შეფასებისგან გაუთავისუფლებია, თუმცა ეს მარტივად ხუდონხისთვის ვერ გააკეთებენ, იმიტომ რომ საკმაოდ რეზონანსული პროექტი. პრაქტიკულად ეს იქნება დადასტურება იმ არერთხელ განცხადებული ეჭვებისა სხვადასხვა ექსპერტების, რომ რეალურად არ უნდა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა და უფრო რუსეთისკენ მიისწრაფი. უარყოფითად შეიძლება შეფასდეს ეს ცვლილებები. ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი ჩვენი აზრით, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეს ჩანაწერი, რომელიც შევიდა დადგენილებაში, არის აბსოლუტურად ბუნდოვანი. სახელმწიფო ინტერესის პირობებში ინვესტორს მშენებლობის უფლება დოკუმენტაციის წარდგენის გარეშე ცვლილებების შეტანამდეც ჰქონდა. ახლა კი მთავრობის ინიციატივით ამ დებულებას ხაზობრივი ნაგებობებისათვის ნებართვის გამარტივება ემატება. საუბარია განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე ობიექტებზე. გარემოს დაცვის მინისტრის მტკიცებით ნებართვის გაცემის წესის გამარტივება ეკოლოგიური ექსპერტიზის ვალდებულებას ინვესტორს არ მოუხსნის. მოხდა დადგენილებაში შესული ცვლილების არასწორი ინტერპრეტაცია, არანაირად არ იცვლება ნებართვასთან დაკავშირებული პროცედურა, გარემოსდაცვის სამინისტროს მხრიდან ეკოლოგიური ექსპერტიზის პროცედურა, არანაირად არ იცვლება ის საქმიანობები, რომლებიც ეკ